გამარჯობა მეგობრებო, ესე შემდეგი ვიდეო Grand Roleplay სერვერიდან, ვიც ჯერ კიდევ არ დარეგისტრირებული ხართ Grand Roleplay სერვერზე. მოგესალმებით მეგობრებო, ყოველ დღეს მე წარმოგიდგენთ Grand-ის კარგ მომენტებს, ესე იგი არ დაგავიწყოთ გამოიწვიოთ არხე დალაიქეთ ვიდეო და ასევე დარეგისტრირდით სერვერზე, თუ გინდათ ქართველთან თამაში და რა თქმა უნდა Grand-ის სერვერზე. ყველაფერი აღწერაშია ლინკი ამ სერვერის. ეხა კი ვიდეო. Bitch, I got the bands in my hand and I'm walking in my stance. Nigga, they be bitches.